ექსპრეს გაშლა სახელწოდებით ჩაფიქრებულ პიროვნებას უყვარხართ თუ არა. ჩაიფიქრეთ პიროვნებას, ის ვიზაც გინდათ გაიინტერესებთ ინფორმაცია მიიღოთ და შესაბამისად არჩეული ვარიანტიდან გააკეთებთ ინფორმაციის მიღებას. მოდით ვნახოთ პირველი ვარიანტის წარმომადგენლებს ჩაფიქრებულ პიროვნებას უყვარხართ თუ არა, მეორე ვარიანტი, მესამე ვარიანტი. აირჩიეთ მათ, ვინც ვერ მოასწარეთ არჩევა, შეგიძლიათ დააპაუზოთ, დავიწყოთ პირველი ვარიანტით. ენერგობალანსირებისთვის მოწონება, კომენტარი, გაზიარება არ დაგავიწყდეთ, არხის გამოწერა. პირადისთვის მიკავშირდებით Facebook-ის ან Instagram-ის გვერდზე. დავიწყოთ პირველი ვარიანტი. პირველი ვარიანტის წარმომადგენლებს უყვარხართ თუ არა, აქ ვიტყოდი ესეთ რაღაცას, რომ ეს ადამიანი ძალიან საკუთარ თავში ჩამოუყალიბებელია და ძალიან დაულაგებელ პოზიციაში იმყოფება. აქვს მდგომარეობა, როდესაც და მომენტები, რომ ფიქრობს, რომ შეიძლება შენდამი გარკვეული სახის ტოლვა ჰქონდეს, გარკვეული სახის სიახლოვის თემა, მაგრამ ესე გადაჭრით, რომ თქვა, რომ 100% უყვარხართ, თქვა ესეთ მდგომარეობას ვერ ვიტყვი ფიზიკურად. საკუთარ თავში ძალიან ჩამოუყალიბებელი არის, ძალიან დაულაგებელი არის. ამ მდგომარეობით, ამ სიტუაციით, ამ კითხვაზე პასუხი უყვარხართ თუ არა, არ აქვს. არ იცის ბოლომდე, ვერ ღებულობს გადაწყვეტილებას, ეს ნამდვილად ესე არის. შეიძლება რაღაც მომენტში ამობდეს, რომ ასე ვთქვათ, მიყვარს, ხო? პირდაპირ მნიშვნელობით ესე, მაგრამ ეს სიყვარული არ არის, ეს არის ჩამოუყალიბებლობა, აქ არის ვნებების მომენტი. ასე რომ პირველი ვარიანტის შემთხვევაში აქ დიდად სიყვარულის პოზიცია არ არის, აქ არის ვნებების თემები, აქ არის მიჩვევის პოზიცია, სურვილების თემები. სიყვარული ამ მდგომარეობით სამწუხაროდ არ არის. და მეორე ვარიანტის წარმომადგენლებისთვის ჩაფიქრებულ პიროვნებას უყვარხართ თუ არა, თამამად შემიძლია თქვა, რომ კი. ნელ-ნელა ეს ყველაფერი შესაძლებელი არის უფრო ღრმა სიყვარულის თემაში გადაიზარდოს. კავშირი საკმაოდ ძლიერი აქვს შენთან მიმართებაში, მაგრამ მომენტებში შეიძლება ითქვას, რომ ცოტათი გამაღიზიანებელიც კი იყოს შენთვის ან მისთვის კონკრეტული რაღაცა ქმედებები ურთიერთობის თვალსაზრისით. ასე რომ აქ სიყვარულის პოზიცია არის, უბრალოდ გჭირდებათ მეტი კონტროლირება თქვენი ქმედებების და თქვენი სიტუაციების, რას როგორ აკეთებთ, რომ რაღაც მომენტებში მეტად ტოქსიკური სახე არ მიიღოს ამ ყველაფერმა. თუმცა მისი მხრიდან გარკვეული კუთხით სიყვარული არის და რა თქმა უნდა მესამე ვარიანტი. რა თქმა უნდა, კი და კი. ნახე, აქ უფრო მეტად ვიტყოდი, რომ ძირითადი ასპექტი აქ არის ფიზიკური ვნებების თემაზე, ავხორციელობის სიტუაციაზე, მაგრამ გარდა ამ ავხორციელობის სიტუაციისა, აკვიატებულ პოზიციაში წავხარ და მოჯაჭულიც არის შენზე. აი, წინამდებარე სიტუაციებში თითქოს რო არისო დალაგებული სიტუაციები აი ამ ორ თემაში. მესამეზე პირდაპირ არის ნაჩვენები, რომ კი, პირდაპირ არის სიყვარულის პოზიცია, პირდაპირ არის ვნების მომენტი, პირდაპირ არის ავხორციელობის თემა, პირდაპირ არის სურვილების თემა. ასე რომ უყვარხართ თუ არა, ვნებების ფონზე და ავხორციელობის ფონზე, ეს ყველაფერი სასიყვარულო თემაში შეიძლება გადაიზარდოს და კი და კი.